მეტოქმედი იმაში საქართველოს მიმზიდველობა, თუნდაც ვთქვათ ინვესტორის კუთხიდან ამ შეხედოთ, არის ის, რომ ეს საქართველო მდებარეობს ისეთ რეგიონში, სადაც არის დემოკრატიული სახელმწიფოების ნაკლებობა და შესაბამისად ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ საქართველოს აქვს ძალიან დიდი გეოსტრატეგიული მნიშვნელობა. განსაკუთრებით ეს მნიშვნელობა იზრდება მიმდინარე მოვლენების ფონზე, როდესაც ჩვენ ხედავთ, რომ ევროპული ქვეყნები სულ უფრო მეტად ცდილობენ შეამცირონ რუსეთზე დამოკიდებულება და ამ კუთხით საქართველო გამომდინარე კიდევ რომ გვაქვს შავზღვაზე გასასვლელი არის ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყანა. თუმცა აქ მთავარი არის ის, რომ საქართველო არის და მთელი ამ ხნის განმავლობაში საქართველო ცდილობდა, რომ დარჩენილიყო დემოკრატიულ ორბიტაზე და შესაბამისად ეს გაცხადებული კურსი, რაც ჩვენ ჰქონდა და მედია გვაქვს და გვექნება, იქნება ის, რაც ამ ქვეყანას გახდის სულ უფრო მიმზიდველს, თუმცა რა თქმა უნდა ეს უნდა იყოს ასევე პოლიტიკური სტაბილურობასთან თანხვედრაში, რადგან ჩვენ ვერ ვიქნებით, არ გვაქვს ჩვენ იმის უფუნება, რომ ვიყოთ მუდმივად არასტაბილურ, ქაოტურ პოლიტიკურ მდგომარეობაში, რაც სამწუხაროდ ბოლო მოვლენების ფონზე ესე იკვეთება, რომ ეს არ არის მოკლევადიანი კრიზისი, უფრო გრძელვადიან კრიზისში შევდივართ გამომდინარე იქიდან, რომ დღეს უკვე გაჩნდა კითხვები, არის თუ არა საქართველო მზად და არის თუ არა არსებობს თუ არა კიდევ მზაობა იმისა, რომ ჩვენ კიდევ მიისწრაფოდეთ ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის. და რეალურად მთელი ეს პროცესი არის წარმოუდგენლად გაუმჭვირვალე. ჩვენ არ ვიცით რა ხდება კულუარებს მიღმა, რა ტიპის ვაჭრობა, თუ არც ვიცი რა დავარქვა მიმდინარეობს კულუარებს უკან და ვინ ვაჭრობს, ესე ვთქვათ, ქვეყნით. ეს ერთის მხრივ და მეორეს მხრივ არის აბსოლუტურად გახსნილი შესაძლებლობები, გახსნილი შესაძლებლობის ფანჯარა, როდესაც ევროკავშირი მზად არის იმისთვის, რომ ერთდროულად ლად იმოქმედოს როგორც გაფართოების მიმართულებით, ისე გაღმავების მიმართულებით. მე ვიტყოდიათ, რომ არასდროს საქართველოს არ ჰქონია ამ ხელა შესაძლებლობა, რომ კიდევ უფრო მიუახლოვდეს იმ მიზანს, რაც ჩვენ გამოძრავებდა ამდენი წლის განმავლობაში, ეს არის ევროპული ინტეგრაცია. ვინაიდან ჩვენ მუდმივად იყვნენ მთელი რიგი ქვეყნები, მათ შორის ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყნები, ლიდერები ამ ქვეყნებისა, რომლებიც ვერ ხედავდნენ საქართველოს აი ამ ევროპული ოჯახის ნაწილად. მთელი რიგი მიზეზები არსებობდა, რა თქმა უნდა ამ ყველაფერს უწყობდა ხელს რუსეთის ფაქტორიც, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ძალიან ბევრი ქვეყანა რუსეთს არ უყურებდა როგორც ლეგიტიმურ საფრთხეს და პირიქით ირჩევდა მათთან კრემლთან თანამშრომლობის და უფრო ასე ვთქვათ დაბალანსებული ურთიერთობების ფორმატს. ეს რა თქმა უნდა რუსეთის უქმედებებმა უკრაინაში ეს ყველაფერი აბსოლუტურად გააქაცვა და დღეს არის აღქმა, როგორც იქნა არის ადეკვატური აღქმა, თუ რა საქმეს წარმოადგენს ეს ქვეყანა არამხოლოდ ამ რეგიონში, არამედ მთელი ევროპული უსაფრთხოების არქიტექტურისთვის. ამიტომ ჩვენ ხედავთ აბსოლუტურ, აი ბოლო ორი წლის განმავლობაში ის ქვეყნებიც, რომლებიც ძალიან სკეპტიკურად იყვნენ განწყობილი ევროპული ინტეგრაციის ძალზე, საქართველოს, უკრაინის, მოლდოვას ასე ვთქვათ მიღების კუთხით, დღეს აბსოლუტურად შეცვლილია რიტორიკა და პირიქით ხდება ჩვენ ვართ იმ პროცესში, როდესაც ეს შესაძლებლობის ფანჯარა არის ღია, თუმცა აქვე უნდა აღინიშნოს, რომ ეს შესაძლებლობის ფანჯარა მუდმივად არ იქნება. ამიტომ საქართველო მის იმედები, რაც არსებობს, უნდა გაამართლოს. საუბრის დრო შევეხეთ სანქციების თემასაც, მათ ალბათობას და იმას, თუ რატომ არ ჩქარობს ამერიკა ამ სანქციების დაწესებას. სანქციების რეჟიმში აი ამ ურთიერთობების წარმოება იქნება ძალიან რთული, ამიტომ არც მათ ინტერესებში არ არის, რომ აი ეს მექანიზმი ამუშაონ, მიუხედავად იმისა, რომ თქვათ ამერიკის შეერთებულ შტატებს, რა თქმა უნდა, აქვს იგივე ევროკავშირისგან განსხვავებით, რადგან ევროკავშირში ეს გადაწყვეტილების მიღება ამ საკითხზე ბევრად უფრო რთულია გამომდინარე ევროკავშირის წყობისა, ამერიკის შეერთებულ შტატებს, რა თქმა უნდა, შეუძლია ბევრად უფრო მარტივად განახორციელოს და აღასრულოს ეს ყველაფერი, მაგრამ ჯერჯერობით ჩვენ ვხედავთ იმ ზაობას, რომ ისინი ასე ვთქვათ, გლიტოვებენ ჩვენ
ვარიანტებს იმისთვის, რომ ეს ურთიერთობები დაბრუნდეს რაღაც დონეზე, როგორც აქამდე იყო. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ძალიან მაღალ დონეზე ვიგებთ ყოველ დღე ფაქტიურად, რომ არის მზაობა ვაშინგტონში, რომ რაღაცნაირად თვითონაც ხელი შეუწყონ ამ პროცესებს. რა თქმა უნდა, ეს არის ორმხრივი მზაობა უნდა იყოს ამ ყველაფრისთვის, რადგან მხოლოდ ამერიკის შეერთებული შტატები ვერ შეცვლის იმ პროცესებს, რაც ეს მიმდინარეობს. აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ ამ ეტაპზე ამერიკა ცდილობს, რომ ეს იყოს მხოლოდ საგარეო პოლიტიკური გზავნილი სანქცია და არა რეალური საშუალება, რითაც შესაძლოა, ვთქვათ, მოტივაციების და ქცევის ცვლილებაზე გავლენა მოახდინოს. აქ ასე ერთი რამის აღნიშნვა წინდა, ეს სანქციები არ არის მხოლოდ დამაზიანებელი იმ კონკრეტული ადამიანებისთვის, კონკრეტული პირებისთვის, რომლებზეც შესაძლებელია გავრცელდეს და დაწესდეს. ეს არის დამაზიანებელი ქვეყნის იმიჯისთვის, ზოგადად ქვეყნისთვის. და მიუხედავად იმისა, რომ ალბათ მე მგონია, რომ ყველანაირად შეიძლება ამერიკის შეერთებული შტატები, თუ რა თქმა უნდა ამ გზას აირჩევს, რომ რაღაცნაირად მოხდეს განცალკევება, რომ სრულიად ქვეყანა არ დაისაჭეს ამ ყველაფრით, რადგან მათ აქვთ, ჩვენ ვიცით, რომ ბევრნაირი სანქციების მექანიზმი არსებობს და ბევრჯერ სხვადასხვა გარემოებებში გამოუყენებია ამერიკის შეერთებულ შტატებს ეს მექანიზმი. მაგრამ მიუხედავად იმისა, არ აქვს მნიშვნელობა რა კონკრეტულად ვინზე გავრცელდება ეს სანქციები. ზოგადად, რა თქმა უნდა, ქვეყნის იმიჯს ეს ძალიან დააზიანებს და გარკვეულწილად ამ დაზიანებულ იმიჯს ჩვენ უკვე ვხედავთ გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან არასასურველია, როდესაც საქართველო აი ამ კუთხით წარმოჩინდება საერთაშორისო ასპარეზზე და არ ამ კუთხით, თუ რომ მაგალითად ჩვენ პირობითად წავიწიოთ წინ და მივახციოთ უკვე შემდგომ ეტაპებს ევროკავშირში ინტეგრაციასთან დაკავშირებით, რისი შანსიც გვაქვს და რისი კონკრეტული გეგმა დევს მაგიდაზე გულისხმობ იმ 9 პუნქტს, რაც ჩვენ ძალიან მკაფიოდ გადმოგეცა, როგორც ასე ვთქვათ, საშინაო დავალება იმისთვის, რომ ჩვენ ამ ყველაფერს მიუახლოვდეთ უფრო მეტად. და ანონსის ბოლოს მინდა მოგესმენოთ ნათიას ესკურიას აქცენტები იმ რაციონალურ შიშებთან მიმართებით, როგორც არის მაგალითად ომის ალბათობა დღეს საქართველოში და ქართული ოცნების მხრიდან ამ შიშების გამოყენებაზე პროპაგანდისტული მიზნებისთვის. ომის შიში, ეს არის ლეგიტიმური შიში, რა თქმა უნდა, მითუმეტეს, როდესაც ჩვენ ვართ საქართველოში. და ძალიან ბევრ ადამიანს პირადად გვახსოვს, როდესაც 2008 წელს ჩვენ გავიგუძეთ იმ რეალობაში და რეალობაშიც გავიგუძეთ და ალბათ უმეტესობისთვის ეს იყო წარმოუდგენელი რეალობა, რასაც ვერასდროს ვერ ვიფიქრებდა, რომ ჩვენ თავს დაკრიალდებოდა. ჩვენ ომში ცხოვრობთ, ის რომ ვთქვათ დღეს ჩვენ არ ვართ აქტიურ ფაზაში ომის, არ ნიშნავს იმას, რომ ომში არ ვიმყოფებით, იმიტომ რომ ყოველდღიურად ჩვენ ხედავთ, თუ როგორ ცდილობს რუსეთი ამ ქვეყნის დასუსტებას და მხოლოდ ბორდერიზაციას თუ ავიღებთ, ეს არის ომის ერთ-ერთი ძალიან მკაფიო გამოხატულება, რაც ძალიან დიდი გამოწვევაა საქართველოს უსაფრთხოებისთვის და ჩვენი ყოველდღიური ცხოვრებისთვის. თუმცა, რა თქმა უნდა, ეს პარალელების გავლება, რომ აი რაც უკრაინაში ხდება, შესაძლებელია ვთქვათ თვალ ჩვენთან მოხდეს და ამიტომ შეგვიძლია თვალი დავხუჭოთ ვთქვათ მთელ რიგ საკითხებზე და ამისთვის საჭიროა, რომ ვთქვათ რუსეთთან უფრო რბილები ვიყოთ და გარკვეულ დათმობებზე წავიდეთ. ეს ძალიან ისეთი დამაზიანებელი რიტორიკაა, იმიტომ რომ ჩვენ კარგად უნდა გვესმოდეს, ჯერ ერთი ალბათ საჭიროა ვიცოდეთ როგორ მუშაობს რუსული სისტემა და კარგად უნდა გვესმოდეს, რა არის რუსეთის ინტერესი ამ ქვეყანასთან მიმართებაში. ჩვენ თუ დავაყენებთ როგორც დასავლურ ინტერესს, დასავლურ ინტეგრაციას და რუსეთთან ურთიერთობების დათბობას და ამ კუთხით სტაბილურობას, როგორც ერთმანეთის საპირწონეს, ეს ძალიან არასწორია, ძალიან რბილად რომ ვთქვათ. და ეს იწვევს იმას, რომ საზოგადოების გარკვეული ფენა, რომელიც შესაძლებელია ვთქვათ არ იყოს სრულიად ლეგიტიმური, სრულიად ის აღადგენს, რომ ვთქვათ ყველა შეიძლება არ იყოს
გათვიცნობიერ გეოპოლიტიკურ მოვლენებთან მიმართებაში და ზოგადად სიტუაციასთან, პოლიტიკურ სიტუაციასთან მიმართებაში, რაც დღეს ამ რეგიონში არსებობს, მათი შეცდომაში შეყვანა მოხდება და არარაციონალური შეშის ჩანერგვა შემდგომ უკვე იწვევს გარკვეული იწევს უკვე ვთქვათ სამომავლოდ, აი ძალიან პერსპექტივაში რომ შევხედოთ, ალბათ აი ამის მიზანი არის ის, რომ შესუსტდეს უკვე აი ეს მხარდაჭერა, რომელსაც ჩვენ მუდმივად ხედავთ, რომ არის ძალიან მაღალი, გულისხმობ ევროკავშირში ინტეგრაციის და ნატოში ინტეგრაციის მხარდაჭერას. ეს რა თქმა უნდა ჩვენ ძალიან ბევრ სხვა ქვეყანაში ხედავთ და თავად რუსეთი არის ძალიან დაინტერესებული იმითი, რომ ნატო თუნდაც იყოს წარმოჩენილი როგორც მილიტარისტული ორგანიზაცია, რომელმაც გამოიწვია, რომელიც არის მიზეზი იმისა, თუ რატომ მოხდა უკრაინაში ომი და რომ არა ნატო, ასე ხდება ამ ყოველთვის წარმოჩინება, რომ არა უკრაინის სურვილი ნატოში გაწევრიანებისა, ეს ომი არ იქნებოდა და იქნებოდა მშვიდობას. რა თქმა უნდა, ასე არ არის. ეს მარტო მაგალითი იყო 2014 წელს, როდესაც რუსეთმა ყირიმის ანექსია მოახდინა, მაშინ უკრაინა იყო ნეიტრალური კონსტიტუციით და მათ არ ჰქონდათ განცხადებული ნატოში ინტეგრაციის სურვილი. აქედან გამომდინარე, ჩვენ რა თქმა უნდა უამრავი მაგალითის მოყვანა შეგვიძლია, თუ რატომ არის ეს სურვილი დეზინფორმაციის.